გამარჯობა, გამიცანი. მოგესალმებით. მე ვარ ანა გოგოხია 8 წლის. ცხოვრობ ქალაქ ფოჩში. სწავლობ მეხუთე საჯარო სკოლაში. დავდივარ სტუდია თეთრ თოლიაში. და რამდენი წელია რაც მღერი? რაც თავი მახსოვს, სულ მღერი. მიგიღე თუ არა რაიმე ფესტივალში მონაწილეობა? მე ვარ რამოდენიმე საერთაშორისო ფესტივალების ლაურეატი და ასევე გრან-პრის მფლობელი, როგორც საქართველოში, ასევე საზღვარგარეთ. მიგიღე თუ არა რაიმე სატელევიზიო ფესტივალში მონაწილეობა? მე არ მიმიღია სატელევიზიო ფესტივალში მონაწილეობა, მაგრამ ტელევიზია ჩემთვის არ არის განსხვავებული, რადგან 4 წლიდან მიმყავს გადაცემა სტუმრად ანასთან. რა საინტერესოა და შენ გადაცემაში მიმიწვე? დიახ, აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა. ვინ გინდა რომ გამოხვიდე? მომღერალი. რას მოელი ოქროს მართვესგან? გამარჯობას. Bianca Chiaveri.